დედი, სადა ხარ ამდენ ხან, ქალო? რა დაგვაწყვიტე ნერვები ერთი, გამაგებინე რა. ქალად აღარაო ვარგი ვარ. 1000-მა ვერსიამ გამიელვა თავში, განა? ეხლა მე ერთი ვერსია მაქვს და მე მგონი სწორი, გაიგე შენა? ხო დაამაირე ხმა, თორე მიგახჩია ეგ დეზდემონა. აი! დასხედით ეხლა და მამისმინეთ. დიდი აფერისტი ყოფილა პაპა შენი. რო გაიძახოდა 3 კილო ოქრო მაქვ ამაყადა. კილო ძლივს გამოვიდა. ის თანხა ამხელა ოჯახს რას უზამდა? ავდექი და ბიზნესში ჩავდე. მერე დაკარგე? შენ დაკარგავდი. მე კი ის ფულად ვაქციე. დედი, რა გინდა ბიჭო რა? გამაცადე ეხლა. სად არის ფული მაჩვენი აბა? სად არის და? მოდი შენა. აი ეს ბარათი შენა. დედო. აი ეს კიდევა შენა. მე? შენა კიდევ აი ესა. ამას ეხლა მო აა, ჩემი და შენი რა გაყო, კაცო, იგე ერთი გვექნება ოჯახი თვითონ. აი მაგისი SMS-ები კიდე ჩემთან მოვა. თანხები მე უნდა ვაკონტროლო. რას ამბობ ქალო? პაპაჩემი ქონება შენ რათ უნდა მიკონტროლო, ნუ გადამიყვანე ჭკუიდანა. პაპა შენის ქონება საწყისი კაპიტალი იყო, ესა კიდევა დივიდენდებია. რა დივიდენდები, ქალო, რა კაპიტალი, რეებს იძახი აქა, გამაგებინე ჩემ ენაზე ერთი კარგათა. მიხო? ჰა. ეგა ეკონომიკური ტერმინებია. ეგეთი არაფერი. ნუ მაპნევთ აქა ეხლა თქვენა. მე მომხედი ეხე და შენთვი რომ ფულის ნდობა არ შეიძლება ერთხელ ხო უკვე დაამტკიცე, ჰა? მთელი მოსავლის ფული რომ შიფანერკის ქვეშ დაიმალე. ახ კაცო. აი ეს ბარათი კიდენე ხელშეკრულება არის ჩემსა და შენ შორის. ჩემი ნებართვითა. რომელიც გამოყენებული იქნება ჩვენი ოჯახისთვინა. რა ვერ გაიგე და რა არ მომწონს ერთი. მე ის არ მომწონს რომ პაპაჩემის ქონებას დააჯექი ზედა. მი შისაცოდაო შენა. პაპა შენის ქონება რაც იყო ხო 10 იმდენი გიზის აი ამ ბარათზე და თედოსი ცალკე და ჩემ კიდე ცალკე და ოთხ ბიზნესში მაქვს ფული ჩადებული. დედი, შაქარ დედი. ეხლა მართლა ეძახი მაგასა? ჰა? ხო. აი მარტო ერთმა ბიზნესმა შემიქმნა პრობლემა. მაგასაც მოვაგვარებ. აი ერთი კაცი მყავს საპოვნი, ვიპოვი და მოვაგვარებ დასადები აი ეგა დაიდება. გაიგეთ? ო! მამისმინეთ ეხლა ეგ ყველამ კარგათა, განსაკუთრებით კიდენა ზოგიერთმა სიდედრმა. აი ეს სახლი არის ჩემი, გაიგე? ჩემი პაპისეულა. ხო და იმ კაცისთვის რომ არ მოეპარა ზოგიერთსა ფული, ვერ გაბევრდებოდა, ხო გაიგეთ თქვენა? როგორც მე ვიტყვი, ეგრე იქნება აქა. გაიგეთ თქვენა რა გითხარით? ხო და ვინც არ დამიჯერებს, დავიკლავ აი მუშტ. რა დაგეტაკა მიხო? ეხლა დაგატაკებ თვალებს შუა შენა კარგათა. მაიცა ბიჭო. რა რად იყავ შენა? შენ მონავ დედისა და ტრაილერისა. მოკლედ, კომენდანტის საათია ჩათვალეთ. გაგიჟებულია კომენდანტი თვითონ. წაველი ეხლა და წყნარად იყავ დანგრევ ძვლებში. აი ეგ არის ეგ. სად მიდი? შენ საქმე არ არის? შენ საქმე არ არის? ერა პუტჩი მააწყო ერთი უყურებ შენა. ნეტა სად არის აქამდე ეს კაცი? კაცო, ხო თქვა რომ მოვალო. ხო გეუბნებოდი კი. მაგან თუ ფული იშოვა, დაეკრავს ფეხს და გადაიხვეწება მეთქი და შინ მომსვლელი აღარ არის მეთქი. ყოფილ ვარ მართალი? ეგე თუ. ნეტა სად არის? ხო მშვიდობაა ნეტა რაც. მაგრამ რა უნდა ჩემ ოჯახში მშვიდობა, აი რა უნდა, აბა სად წავიდა სად წაეთრა, სად გადაშე და სად გადაიკარგა ნეტა. ნუ გეშინიათ, არაფერი მოუვა ღორისკანიანია. მაგრამ აი ისე რაღაცა შარში გაეხვევა უეჭველათა. დედი, შენ რაღაცა ისე არხეინად ამბობ გაეხვევაო, რომ თითქოს ტოლმა იყოს კომბოსტოში რა. იგე რეკავს მგონი, მიხუა? მაგრამ სხვა ნომრიდან რათა ირეკავს, ჯო? დედო. ჯო პასუხე, ქალო, იქნება და მიხო საერთოდ არ არის და სხვა არის. და ვინ არის? აბა მე რა ვიცი ვინ არის, უპასუხე და გაიგებ ვინც არის, კაცო. ალო, გისმენთ? დიახ. პოლიცია? რაო? რაო? ვინაო? რისიო? რა ხდება, ქალო? პოლიცია იყო. მერე? მიხო დაუჭერიათ. ბანკში სხვისი ბარათებიდან ფულის მიტვისების მცდელობისთვინაო. ვაიმე რა ვქნა ეხლა თედო მითხარი აბა. აჰა. ეგეც შენი ტოლმა. გეეხვა თუ არა? ეს ეგერე. ოჰოჰო. აბა გოგიაი ბიჭო გაგიმარჯოს. კარგად ამყვანდი, ჯანმრთელად, ცოლებიც კარგად ყავდე, შვილებიც. კარგა ვიყო მოკლედ. ის უბედური სიძეც კარგად ამყვანდი. ვინ არის კაცო? დავიჯერო ციხიდან გამოვუშვე ეს საცოდავი ეს ა? გამარჯობა. შეიძლება? ჯერ არ ვიცი, მაგრამ ჩემ მაინც არ არის ეს სახლი და შამო ჰა? ინკასატორი ხარ? არა. მა ინსპექტორ გამომძიებელი თედო ყირმისაშვილი. სეხნიები ვყოფილვართ. მეც თედო მქვიან, დაილევ რამე. არა. საქმეზე ვარ, მუშაობ. წინასწარ პატიმრობაში მყოფი მიხეილ თითილოკაშვილის სახლი არა? ო, მაგისია, მაგ უბედურისა. ო. და შენ ვინა ბრძანდები? მე ცოლი ძმა ვარ, მიხოსი. და მიხეილ თითილოკაშვილის მომჩივანიც ამ სახლში ცხოვრობს, არა? არა, უფროსო, რა ასახებ, კაცო. მიხოი მომჩივანის დედაცა ხო, ისა რა ქვია? სულ მაგისიანები ვცხოვრობთ აქა მომჩივან აქ არა უნდა, კაცო. მოკლედ შეტყობინება შემოვიდა, რომ მომჩივანი აქ იმყოფება. სად აქ? აქა? ო. არა, უფროსო, დამიჯერე, გამორიცხულია ეგ ამბავი რა. მართლა გეუბნები. აბა აქ რანაირად? კარგით. მაშინ ასე ვიკითხოთ. ქალბატონი ეთერ ყარაბუღაშვილი. ეთერა? ვინ ეთერა? კაცო, არ ვიცი, აბა მაინც ეგეთი არავინ არ ვიცი და ერთი დავრეკამ, აბა და იქნება საშინაუროში ვიღაცა იცნობდი, აბა დამაცა. კარგი რა, ძეძი, კარგი რა. ეხლა შვილების მიტოვება იქნება. სიმერეში წნევის აპარატის მომწოდებელი ხო გინდა არა? ფული იყოს თორე წნევის აპარატების მომწოდებლების რიგს დავაყენებ. ვიმე, სად შვილის მოწოდებული წნევის აპარატი, დედი და სად კიდენე ფულისთვინა? შენ რა ფულის გულისთვის არ მელაქუცები? როგორ არ გცხვენია, დედი? როგორ არ გცხვენია, ჰა? შენა ქალო სულ გაიგიჟდი ამ სიბერეში? ჰე? როგორ ელაპარაკები დედაი? ჯერ იყო და ბაბეგიო, მერე შავი ბიზნესიო, ეხლა მიხოი უჩივლე? რაო? მიხოს უჩივლაო? ეგე. და რა იცი? გამომძიებელია მოსული და ეთერასა კითხულობს. ღირსი იყო და იმიტომა. რაიმე. მიხოს უჩივლე დედი? ღირსი იყო მეთქი და იმიტომა. მე ეგე ისე რამ გაგაკეთებინა დედი? არ გცხვენია? ეგღა მაკლია ეხლა ამხელა ბიზნესმენმა ქალმა ტრაილერის შოფერს ვაბარო აჩოტები. აი მე ეგ როგორ გააკეთე ქალო, პირიქით კი არის ნათქვამი, მაგრამ გველს გაუზრდივარ უბეში. იგე რა გინდა ქალო, რას გადაგვეკიდე? თედოი ხო დააკარგინე ცოლები და ეხლა მე მამდე კი? ეხლავე გამაიტანე ეგ განცხადება, თორე იცოდე რომ გიჩივლებ სხვისი ქონების მიტაცების. მშობლის შევიწროებაზედაც იჭერენ ხალხსა. დამიჭირონ. შენთან ყოფნა მიხოსთან ციხეში ყოფნა და სიკვდილი მირჩევნია. მაიცა მარო თვითმკვლელობაზე არც იფიქრო თორე მერე გიჩივლებ შვილი მამიკლაო. წამოდით ეხლა ორთავენი წამოდით და საჩივარი კიდე გააუქმე თორე მეგვეჭირება ქვეყანაზე თავი რომ სიძე დააჭერინა ეთერამაო. არაფერსაც არ გავაუქმებ. გოგია, შენ მაინც მყავდი აქა. ხომ ხედავ რომ აი ყველამა ზურგი მაქცია. ამდენსა ვწვალობ რომ ეგენი კარგათა მყავდნენ. გიფასებს ვინმე? აი ერთხელაც იქნება ამ ამასხამს და გეტყვი. წამიყვანე თქო. მეც დავისვენებ და აი ამათაც ეტირებათ ყოფა. უიმე, მოხვედი გოგი, როგორა ხარ ბიჭო? როგორა ვარ კი არა. რა უნდა იმ ჩემისასა მანდა? ვის ელაპარაკები? იცი შენა, ვიზეც გეუბნები. უიმე, ტარტაროზებმა წაიყვანონ ჩემი თავი, თუ ვიცოდე ვისზე მეუბნები. ვიზე და გამომძიებელზე. უიმე, რას ამბობ კაცო? რა დროს ჩემი ეგენია, ჰა? შენს გამოა ეგ, მანდ მოსული. ნუ გამაგიჟე. აი ამათი გაგიჟება არ მეყოფა, კაცო, ჰა? მე ეგ ეგეთი ოხერია, თავიზე უფროსი გოგოები მოწონს. მე რას ამბობ? რა დროს ჩემი ეგეთია, ბიჭო, ჰა? დაგინახავს ეხლა და შაუყვარდი. რას ამბობ, კაცო? შაუყვარდები რა, აღარ უშლიან? ჩემი რა, შენ აღარა გჯერა? მთელი ახალგაზრდობა ხომ შენ შემოგწირე, კაცო, ჰა? ეხლა შენა ცოტა ჭკუით იყავი. თორე შავა კაზმინე, შავი ცხენები შენთვის საჭირო ვინმეებს. რას მერჩი, კაცო? ჩემი თავისთვის ხო არ მინდა ეს ყველაფერი, მაგათთვის არა ვწვალობ, ჰა? კარგი, ვთქვათ იმას არაფერი გამოვიდა. როგორ იქცევი სიძე კაცსა? ან მალე არ გეცოდება, ან იქა იტალიაში ეთო. მოკლედ ეხლა გახვალ და იმ საჩივარს დახევ. და მეორეჯერ ეგ გამომძიებელი თუ დავინახე აქ, ვერც ჩემ გადამირჩევი და ვერც ეგა. უიმე, რას ამბობ, რასა? ადრე დროზე მიხედე საქმესა, თორე მეორეჯერ სხვანაირად დაგელაპარაკები. იმე, კარგი ხო, კარგია. გადაიღე რამე გენაცვალე, გადაიღე, სულ სასმელს რო ეძალები, ცოტა რაღაცა შეჭამ. ხო. მე განა მინდა რომ სიმთვრალემ დაგახევინო დედაჩემი გაცხადება. ჩემი მიხო ისეთი პატიოსანი კაცია, ეგ რო გაიგოს რომ სიმთვრალეში გამამიშო, წავა და ისე უკან ჩაჯდება, განა? რას ამბობ კაცო, მართლა? ო, მან? აი, ქალბატონო მარო, აი მე ხო პოლიციაში ვმუშაობ არა? აი, ესეთი კეთილშობილი ადამიანები ძალიან ცოტა არიან, უცებ. აი, მე რას ამბობ? ჩემი მიხო? პატიოსნების სიმბოლო არის. მოდი აი მჭიქით ეხლა. კაცობის პელეი. ხო? ადამიანობის ბეთჰოვენ. პატიოსნების შექსპირ. ჩემ სიძე გაუმარჯვე, ჩემი ხო რა. ხო, გაიხარე. თავისუფლება უსურვოთ და ოჯახში მალე დაბრუნება. აი მე რო გვაკლია რო იცოდე აქაურობა, აი მაგი ფუსფუსი და იუმორი. ხო, რა იცა კაცო, იუმორიცა აქ, ა? რასო? მალადეც. მალადეც. რასო? გაუმარჯოს, გაუმარჯოს. მოკლედ იგეთი კარგი კაცია ე ჩემი სიძე. მე ხო შამიკედლა და შამიკედლა. ხო. ეგე დედა ჩემიც ქალბატონი მომჩივანიც მაგან შამაიკედლა. მაი. ბიჭო, აი საკუთარ სიდედრს ეგრე თან რო გადაყვები არა? აი ესეთი რამე როგორ უნდა გაუკეთო? ბოდიში, ბოდიში. აბა. მაი. ისე შენ თუ უსახლკარო ხარ. ხო. მე დეველაპარაკები და შენც შაგი კედლებს დამიჯერე. მე? ო, არა. აღარა გვაქვს ადგილი, თედო. მე იცე ქალო. მოკლედ ბატონო თედო. დედაჩემ ემოციურად მოუვიდა ეგ ის ამბავი რა. აა, მესმის. თორე დარწმუნებული ვარ ეგ რო ჯანზე იყოი, თვითონ დაეხევდა მაგ განცხადებას. არა, არა, არ გამოვა ეგ ამბავი ეხლა, არ გამოვა. რას ამბობ კაცო? გამორიცხულია. გამორიცხული. მა ესე იგი ტყუილად ვაქე ეს ჩემისა ჩემი სიძე? არა. ეს არის მომჩივანი ქალბატონი. ვაიმე, მე ვარ. ეცოდნენ მშვენიერი ქალბატონი. რა ხდება აქ კაცო? რა უნდა ამ კაცსა დედი? ჯანდაბა და დოზანა. ბატონო გამომძიებელო, მომეცით ჩემი საჩივარი. დედი, არ დამღუპო, დედი. დედი, არა იქნა ეგა ხელი არ მააწერო იცოდე. მე ვხევ ამ საჩივარსა. მე გენაცვალე. მინდა კარგად ახილე, მოიდა. მშვენიერო ეთერი. ჩვენ იქნებ მოგვეხეხებინა ფინჯან ჩაიზე შეხვედრილი ხე. დიდი მადლობა და გთხოვთ რომ მიბრძანდეთ. გაგაციზრებთ. ერთი ფინჯანი ჩაი ერთად. თუ გაქცხე ახლა შენ რა დროზე წადი რა აქედან და გოგია გვიყურებს ბიჭო. აბა გოგია. წადი გოგია უბნები, გადი აქედან. ძამადები და ჩახუხდი. ცხები შროთის პორები, მალე მოდი ჩემო მიხო, გაგვიხარე გულები. ბიჭო, მაინც ვერ გავიგე რა. ან ეთერამ რათ დახია განცხადება,. არი კაცი ვინ იყო დედაი დანახვაზე, აი ეგრე რომ გაბეჩავებული დადგა. მე რასა, კაცო, მაგის დროა, მთავარია რომ დაახია და სადაც არის მოვა ეხლა ბიხო. არ ვიცი, რა ვიცი. საით იღება დამავიწყდა ეს შობე ძაღლი. აი, აი. მობრძანდა. მოხვედი ბიჭო. ნიკიტე. სად არის გიურზა? ვინ გიურზა, ჯო? ვინ არა დედაშენ? როგორც ხიჯი გარი ეგრე უნდა ვათრიგო ახლა. ახ მე რებ ვითმენ რა, რებ ვითმენ საერთოდ თაიმ სახლში რა. არ მგონი ხო? არ გაიგოს ჯო, ძლივს დახია განცხადება და მე მერე ისევ დააჭერინებ შენ თავს. დამიჭირონ და მამიჭირონ რა უკვე. დამიჭირონ რა ვქნა რა. მიხო შვილო, მოხვედი? მოველი ხო? მოველი. გამამართვეს. აღე, ბარათები ზედა მაქვს. მთელი პაპაჩემი ქონება ამაზეა. ეგ ბარათები კალბასის დასაჭრელად თუ გამოგადგება. რათა? დააბლოკე ორივე. გამბლოკე მე შენ გეუბნები ახლა. სანამა ჩემი სიძე ბოდიშს არ მომიხდის, არ გამბლოკავ. რო? ხო. მე მეჩვენა თუ მართლა ითქვა, იო? რა ბოდიში მოუხადო მაგასა მე? ხო, მოუხადი გინაცვალე თორე უფულოდ დაგვტოვებს ეგ. ბიჭო, ნუ შეჯდები ხოლმე ჯორზე, დაუჯერე მარუსა. სწორე გეუბნება. მიდი გენაცვალე, მიხო, მიდი გენაცვალე, მიდი. მან თანა მაგან გამამშვებინა. მე მაგან გამაშვებინა, მაგან დახია ის განცხადება, ჯო. მაგანა. ოჰო. ო. მიდი აბა. ბოდიში შეჩემისა შენა. აი ეგეთი ბოდიში შენ ვირს მოუხადე. მან რა ვქნა? მოდი აექა. დააკოცე შაქარ დედასა. რაღაც ვქნა? ო. სამი ბოდიში რომ მოიხადო არ გამიქვითავ კოცნასა? არ გამოვა. ო თქვენი რა, სულ არ დაუბადებულიყავ რა, არა იჯობდა. მოდი, ხო, მოდი, აი. მიდი. იდი ახლა თორე მე ვიდი შენ. ვერ თუ შენ შემეწიე. აჰა. უნდა ეგრე. ეგე. სასიკვდილო. ოღონდ გადავრჩე მოწამვლასა და არა უშავლა. ხო. არ უნდა მოგეყვანა გოგი. შენზე უმცროსი ქალი. გაიგე? მე ჯერ ისევ ქორფა ვარ. ხო გესმის, ხო? ვაიმე, წელი ვაიმე. კაი რაიონია და აქ რულეთა იქ უჩაივეძებთ, ვერ მიგვასწავლი? Ich kann Sie leider nicht verstehen. მართალი ხარ, ქინძია ეგ ჩვენი ნუგზარა რო აი ეგრე უმისამართოდ გამოგვიშა. ჩემი სიზმარი ცხადში აგიხდებათ. მობრძანდით და გაიგეთ,. რა გელოდებათ წინ. თუ შეიძენთ ორ სიზმარს, მესამე უფასო იქნება. მკითხავი ეთერა, გაგიმართლებთ ერთხელა. კარგია, სტოპ, კარგია დედი, მაგრამ მამის აი ერთხელაც ავცადოთ და ცოტა დიდი ექსპრესია დამანახე. აი დიდი ექსპრესია რა. ნუ დამღალე. მიდი, ერთიც, მიდი, ერთიც და ვსიო. ამ ზეცა ეს შობელ წამლეს, ა? ფსუს რა მანქანა იყავი. რა აჭა მიყურებსა? გაგიღვიძნია? გამიღვიძნია არა. მაგრამ ეკეთებინა ერთი შიგნი. მოუყვანია ვიღაცები, მიმდინარეობს აქა გადაღებები. შააღონაგული მაგანა მე ვიცი ერთი გამაგიჯოთ თქვენა. მე აბა რა ვქნა კაცო ეხლა მოსწონს ალბათ საზოგადოებასთან ურთიერთობა და რა უყო. ვა! მაშინ კენჭი იყაროე კაცო და იაროე ამ ორჩეველთან აქ რას მოდის ეს აი? მოიყავ აქა ვიღაცა მრევლი და ვიღაცეები. წავიდე ჩემი სახლიდან რო გეუბნები. მე რამდენჯერ უნდა გითხრა კაცო რომ მარტო აგე მაგ ოთახში ესიზმრება ეგეთები და რაღა ვქნა ეხლა. აიმე გოგიაო. წაიყვანე, ნუ შენთან წაიყვანე, კაცი არა ხარ. დაარიგე იქა ერთი მეორე. მაგრამ იმასაც მოიბეზრდება იქა, ვისაც შეფეხებათ უნდა ეგ დედა შენი იქა, ჰა? ამ მოდენა ფული იშოვა კიდე მკითხაობა, პაპა ჩემი ფულებით რო გამდიდრდით თქვენა. კარგი კაცო. მიდი შააყოლე თორე გადაგიარე ვნივითა. მიდი უთხარი ეხლა მააშორო ნაქედანა. კარგი, ცივა შემოდი შენა ჩიგით, ნუ გამაიჩინე ეხლა საქმე. თქვენი პატრონი დედა ვატირე რა. ამინდომა აქა. ჯო ღორია, ჯო ამოდენა ფული კიდევ მკითხაობა. აგე დავისვანე შენი დედას ვატირე, ჰა. აჰა. ჯო კიდე კაი შედ არ დამყვა აი ჩემის გადანგრეულის რა. ალო! ჯაბანა, როგორა ხარ კაცო? რა ვიცი. როგორ ვარ კი არა, მამისმინი აბა. ადრე რომ მითხრა შენ რეკლამა მაიტაო ტელევიზიაშიო და გაშვება ჩემზე იყოსო. ეგ ეხლა მაქვს რეკლამა და მაიტა აბა გამაშვებინე. რამდენი? რა იყო რა BBC-ზე გადახვალ თუ რა ხდება ერთი? მე რაო რამდენიო? 500 ლარიო. მაგას ხო არ უნდა დემესიზმროს მეხი როგორ ეცემა. გაიგე რა თქვა ეთერა. ვინ ეთერამ და დედაჩემმა, მამისმინე კარგად. ეხლა რეალური ფასი მითხარ. თორე არ ვიცი რა, ძალიან ცუდ დღეში ჩავარდები. აჰა. კი ბატონო, კი ბატონო. კარგი, მიხვდი რომ დეგენძრეოდა, არა? აი, ჭკვიანი კაცი ხარ. 100 ლარიო. და ყოველი მეხუთე თქო უფასო თქო. ყოველი მეხუთე კიდე უფასო. აჰა. კარგი, კარგი. დავარენდერებ ეხლა, მაშინ ამ საღამოი და მოგაწვდი რა. აი შენ თუ ეგრე გააგრძელებ, პროდიუსერად დაგნიშნავ. რას ამბობ, დედი, ხო იცი რომ მესმის საქმეა რა. ამას რა სჭირს? მაგას არაფერი. საქმე მაქვს შენთან, წამოდი აბა იქით. დედი, მაიხედე? ეხლა ძალიან მალე გარემონტდება ის თქვენი სახლი და გადახვალ შენცა და ის შენი პროდიუსერი ტრაილერის შოფერი თედუაცა და იმ თქვენ სახლში გინდა იმკითხავე და გინდა კიდე მიორიდათ ესე თქო? მკითხაობა მარტო აქ გამომდის ამ ოთახშია. აქ მოდის ხოლმე ჩემი გოგია. რეებს ამბობ, ქალო? ნუ მაშინებ ეხლა. აქედანა რომ რაღაცა ამბების გაგებას ვავალებ, ავიწყდება ხოლმე. აი ეგ ერთობა. მამაჩემი გართობაზე მანამდე უნდა გეფიკრა, სანამ ცოცხალი იყო. ტელევიზორს არ ათვევინებდი კაცა, შუქსაო ბევრს ასვავს. მე ტელევიზორს კი არა, ვიდეოს არ ვართვევინებდი, იმიტომ რომ აი გარყვნილებებს უყურებდა. ვაიმე ერთხელა აი მე რაღაცა კინოს უყურებდა, რა ქვია იმასა? ემანუელაო, ხო? ვაიმე ეს რა ვნახე ქალო, ეს რა. რას ამბობ, ქალო? შენც უყურებდი? მე არა, კაცო, ერთხელა ეგ თვალებში შამა მეფეთა. დედი, ეხლა იცი რას გეტყვი? მოდი დაწექი, დაიძინე და რასაც გოგია გეტყვის, ისე გავაკეთოთ. რომ მითხრას უნდა წადიყვანო? ოი მე, მაგას არ გეტყვის, ეხლა ეგ გააკლია რა. რა იცი რო არ მეტყვის მე დარწმუნებული ვარ. მაგრამ შენ ადგილზე ერთს მაინც დავიძინებდი და გადავამოწმებდი. არ მეძინება მეცი. დედი, თავი დადებული არა გაქვს ხოლმე ბალიშტზე, რომ სკვინდ ჩასავით აქ წყდება ხოლმე კისერი. აბა მიდი დედი, წაუძინე ერთი, წაუძინე, მიდი, აბა მიდი გენაცალე, მიდი, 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 აბა იაბა ნანა, იაბა ნანა, მიდი გენაცალე. მიდი, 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 დედი, აბა იაბა ნანა, იაბა ნანა. აბა. დეძინა მაგაი? მე რავი, აბა გაკურსული კიდი არა. მიხო. გძინა? გაიღვიძე აბა? ესმის ყველაფერი გადმობრუნება ეზარება. მეც ეგრე ვიყავ ცოლები ტვინ რომ იჭამდნენ ხოლმე. მიხო, ეთერაი ველაპარაკე ეხლა. უთხარი რომ ეგება მეთქი დაიძინო და გოგია დაისიზვრო მეთქი და ეს მკითხაობა იქნება გადაიფიქრო მეთქი. ხო და აბა ეხლა ველოდებით ერთი რა პასუხს გამაიტანს აბა. ადი მიმერიტი აქეტანა. აბა რა. თქვენა სულ დაიგიჟდით ხარ ხო? ეხლა კიდე გოგია იმალოდინეთ ჰა? ეგა როგორც უნდა მაინც ეგრე გააკეთებს. ცოცხალი იყო აგე გოგია და არ უჯერებდა, ეხლა რის დამჯერია ეგა ჰა? კაცო, თოვლის პაპისა გჯერა და მკითხაობისა არა? ჯო, ჩემ სახლში ვისაც მინდა იმაი დაუჯერებ. თოლი პაპაი კიდე თავი დაანებეთ. არსებობს ეგა. ო, კარგი, გავიგეთ რომ შენი სახლი არის, მაგრამ ამ შენ სახლში ესიზმრება ეთერას. აქ იჭერსო კარგათაო, კაცო. გოგო, რო უმიგ ჩაურთავ და წავიდეს და იქ გააკეთო თავის საქმე. ნუ შახარით გული, კაცო. ბიჭო, რემონტია იქა, რემონტი, რით ვეღარ გაიგე, შე კაი კაცო შენ. რემონტი და ერთი თქვენიცა რა. არა, მაგაი, ჩემი სიკვდილი უნდა, ჯო, გეუნები რა. კარგი. რა. იგე. ერთი. ნებას გაძლევთ. თქვენი ბარათიდან აიღოთ სამი ავიაბილეთი. გერმანიაში მიფრინავთ. აგე. გეუნები რა, აქ ვერაფერს ვერ მიშვა, გაიგე და თვითმფრინავი ნალა რო გადმამართო. რა დაგიშავე, ქალო? დედი, გერმანიაში რა გვინდა, მანქანები ბიზნეს ხო არ გვიფინანსებს? პაპა გახდი მუდრეგო. რას ამბობ, დედი? წუთი წუთზე გრეტასა ბიჭი ეყოლება. შენი სახელი დაარქვეს თეოდორ მუგზარის სამჭკუაშვილი. რას ამბობ, დედი? შენ კარგი სიზმარი ნახა, იმ შუა წაღრა რა, რა. ალო. ალო შენ. ხო, ზინა, ხო, თედო ვარ, ხო. აბა რა იქენ მააგვარე, დაიჯავშნე ბილეთები. უთენია რომელზე? აჰა. გერმანიაში რა მინდა და ღორი კანჭი მიმაქვს კანცლერთან. რა უნდა ეგ გერმანიაში? შენ რა გითხარი შენ რა გაზარდი? პაპა გავხდი ქალო, პაპა გავხდი, პაპა. კარგი რო ჩამოვალ მერე გნახავ, კარგი არა მაქვს მაგდენი. ბიზინა. ნუ გეშ, ცოლად არ მამყავ. მე მაგას ეშინოდეს. ჯო, თედო. იქნება შენი მანქანით წავედით რა სიტყვი მე შენი თვითმფრინავისა ჯო. რა სამო რა, სანამ ჩემ მანქანით იქ ჩავალთ ბალღი დასანიშნი იქნება, მაინც ცოტა მიხსნით. მორჩით ეხლა ქეიფსა და დროს ტარებასა და მაიმუნობასა. დავიძინოთ ეხლა ხვალ დილით ადრე ხართ ასადგომები. დაიცა? აი მეცაც დავლივ და მერე მე თვითონ დაგნებდებით ორივესა. ეგრე უყოთ. პატარები გაუმარჯო. პატარები გაუმარჯო. თედო, ეხლა თავი არ ასცვითო შენებურად. თორე ხო იცი მე ვერ მოაგნებ, ეს კიდე ოხერია, გამაიგდებს როგორღაც. ჯო. ვერ იცამ ვერაფერი შენ შოვეძალო, გამეყინა კაკლები ჯო. აბა რავი ბიჭო 20 წელია ეგ არა ვყოფი რო არ შეცვლილია სულ ყველაფერი. მე რავი აბა. ი დედაო. ეს შენობა საერთოდ არ იდგა აქა. ხო აგე იქ აგა იქა ცხოვრობდა ბოზიემა ეგე ნაპირში. შენ შოვეძალო შენ რა ჯութ ყოველასავით არის ფანჯრები გამოყრილი რა გავიგო ბოზიემა. ბოზიემა საძებნელათა ვარ აქა ჩამოსული ჰა? რა ქვია იმ ქუჩას გამახსენო ვინმემ კაც? რუეთალა ეგ ქუჩა, იო, რუეთ უკაცრავად თქვენა. წამო. მიდი აბა. აი ეს არის ახალი წელი რა. აი ეს არის ახალი წელი. არა ბიჭო, ჩვენთან არის ეხლა. ახ ბიჭო, დაიცა, ჯო, დაიცა, რა ხდება აქ? შვილო. სად ვიპოვე ხალხი კაცო? რუეთალა ქუჩა ხო არ იცი უკ? რა გავიგო კაცო, რა გავიგო რა, რა უყო, რა გავაკეთო. ერა მაგარი რამეა კაცო, ჰა? მაგარია. ენა ცვალე შენა. კარგია. აი მე ხო არა ვკითხო, ბოდიში ოქრო, ბოდიში გენაცვალე რა. მარო თედო მიხო კახეთიდანა ვართ ჩვენა. კაი რაიონია და აქა რულეთაი ქუჩა ივეძებთ, ვერ მიგვასწავლი? Kann Sie leider nicht verstehen. მართალი ხარ, ქინძია ეგ ჩვენი ნუგზარა რო ეგრე უმისამართოდ გამოგვიშა. რულეთაი Leider nicht verstehen, Entschuldigung. ამათ მართლა არ იციან ჩვენი ენა მე მგონი. ბიჭო! მიხოზია, შენ გენაცვალე, მიხოზია. შენ მამაცა ჩამოხველით, ა? გიორგი სააკაძე არ გამიხარდებოდა ეხლა რომ ენახა ცოცხლად და როგორც შენა. მე გენაცვალე. ჩამოვიდეთ მაინც ხო არა ვარ. რავი რა მაინც აქ. სადაც ცხოვრობ, ჯო არავინ რო არ იცის. ბიჭო, აი იცი რა არის კაცო. ნეტამა დამაგანეცა, წადიო რაღაცები ამაიტანე მაღაზიიდან და ამოდიო. მაინც გამამყევი და ერთად გავიდეთ, ა? არა, არა, არა ვარ. გადი გაგვიწე. მაულია ცოტა, როგორ ხარ დაბა? ნათელ გოგო, როგორა ხარ? აღარ უნდა გადმოხვიდეთ? რას ამბობ? თამილასა? მაშინა შენ და გულიკო მაინც გადმოდით. რაო, ფეხი მოსტყდაო. კი, მაგრამ სადა? რაღა დროს სკუტერია მაგისი, ჰა? კარგი ხო, კარგი. შენ მაინც გადმოდი. ხო, კარგი, აბა, კარგი, კარგად იყავით, კარგად. დავრჩი მარტო. და მარტო მივირთმევ, აი შენ სახელზე გოგია. იმ ნამცხვარსა. შენ მაინცა ყოფილიყავი აქა. აი მე ისინი კიდევ გერმანიაში ხო არიან, მე თუ აქ მარტო ვარ. კარგათა და იქა მხიარულობენ. რა ვქნა, აბა გოგია, რა ვქნა? აქა იგეთი ამბები ხდება ჩემო გოგიაო, რომ მოც და მოგიწევს ერთი 30 35 წელი. ხო? არ უნდა მოგეყვანა გოგი. შენზე უმცროსი ქალი. გაიგე? მე ჯერ ისევ ქორფა ვარ. ხო გესმის, ხო? ვაიმე, წელი, ვაიმე. ბიჭო, როგორი ქოხდა ბალღია ეს ჩემი შვილიშვილი არა? ო. არა, ძალიან ჩხავანა ეგ მამაძაღლი. გუშინ გამაიყვანე რა, აი კვლავ მთელი გერმანია ჩხავილით უკვე. ო, მაგარი ბალღია, მაგარი, კარგი ბალღია. როგორი თოვლი ცოდნია აქა ბიჭო, ჰა? მაგარი. ეხლა კახეთში რო იყოი, როგორ სასუქივით მოუხდებოდა, მე მგონი რომ უკვე მაშ ატრიალდა ყველაფერი. გერმანია და ეგეთი ყინვა ჯურა. ვა. ბიჭო, რა წაადგეხართ გარეთა, ჰა? მოდი ჯო დავიყინინით, ეგე გიჟი როა, ეგ სანოჩკით არის გამო. მაგრამ მოდი, მოდი, აი შამარცხვენელი. ელე ეგ ბიჭი რა ეგ. მაგრამ როგორ აღა ბიჭო, ჰა? გრეტა შვილო, როგორია საქმე, გამარჯობა გენაცვლო. როგორ ვარ, კაცო? მაგარა ბიჭო, აღარ შეგიძლია გრეტა, აბა ეხლა რა სიტყვი ეხლა შენა სასისქი გარდა იქნება კიდე რამე რო კუჭი გამამიხმა ხაშლამა ერთი მეორე რამე. რას ამბობ მიხოძია, ეს ქართული რესტორანია პარადისი. ჩვენებური პურმალილი უნდა დავყაროთ. პარადი თუა იქნება ეხლა ჩვენთან რა პარადობაი სულ არის ეგ ამბავი რა. იქნება ბიჭო ხაშლამა როგორ იღრიჯები ჯო. რა ამბობ მიხოძიაო? მაგი გარეშე მე აქ როგორ გავჩერდებოდი ამოდონა გერმანიაში? არ აქცვენია კაცო. ოჩარის ახლა ხაშლამი ბურუსია დღეს აი. ბიჭო, ბიჭო, მამე რაღა სიკვდილი მიმარმენინებდა გურჯაანში ბიჭო. ჯგდებულიყავ იქ, ბალღ მაინც გავძდირი ჩემ ჭკუაზე რა. ამუეტი რო ხარ რა, ეგრეც რო არ ყოფილიყო, ნეტა გურჯაანში რაც შემიღე მიგინოდა იქ. შენ რო არ იტყვი კიდე. ჰა, შეგვიძღვება ვინმე მე კაცო. შევიდეთ ეხლა, შევიდეთ და კაი ტრაკიანი პური ვჭამოთ. რა შენაცვალო მამაშენ. შადი, შადი, შადით ჰა, აბა დააყარეთ ხაშლამა, მიდი. აბა ეხლა, ჩამოდით, ჰა, მიდი, შადი, ერთი მიდი, ო, მიდი, ო, თუ მარიხარ, მიდი, ო, და ეჭების გადანგრეულო შეჭა. Liebe Leute, es freut mich sehr, dass ihr heute alle hier seid. Ich möchte unseren Tamada Michodzia begrüßen und auch nicht nur als Tamada. ახლა რა გინდოდა ეგ? რა გიმართოს მიხოძიაო? ნერვიულობ ხო იცი? რა იყო ბიჭო, რა განერვიულებ მთელი ცხოვრება თამადა ხარ ეხლა. აბა, კარგი პური გვაჭამე და დაგვილოცე პუტზე კერა. სვამ ბოლომდე და დედა უტირა. შენ გენაცვალოს მამა შვილო. დაიცა ბიჭო, დაიცა. ეხლა გრეტა, მაიღიდე შვილო აქ. შენ იქნები ჩემ მოადგილე, გამიგე? თანაგრინა თარჯიმანი, უთარგმნია მართა. Also, ich bin heute euer Übersetzer für ihn, genau. მაინე ფროიდე გრეტაინ მაინ მოადგილე. მოკლედ არა ეხლა მარტო მოადგილე უთარგმნე არ ჩენი იცი. Sozusagen Angestellter. ხო. Genau, ja. გამიმარჯვოს ხალხო ამ არა ბიჭო ეხლა. აბა, ვერ იცით. მაიღედეთ ეხლა ერთი წუთი აქ არის. გავიდა, აიღალა ე ხალხი. შენ მალა-მალათა ხო არა გონია თავს. ევროპაა ეს. მათელავი რა არის? აფრიკა? შენ მე ევროპულობა ნუ მასწავლი? როგორ ერთი ამა. ხალხო, გაიხედეთ ეხლა რა აქეთ. ახტუნ, ახტუნ. სწორი იყო შვილო. აი ჭიქითა ისევ და ისევ ჩვენ ნუგზარაი და გრეტაი გაუმარჯოს. ერთი კაი გოგო ბიჭები გვაჩუქონ, ერთი თედო, ერთიო, მარო, მიხოც მემრე იქნება და ერთი მეორე რა. ჯემალა რად გამამიტოვე მიხოძიავ, ჰა? ჯემალა გამაუტოვე? ო, მაშა. იყო ჯემოლას მთავარია ელექტრიკობა არ იცავ რო კარგი რა, კარგი რა. აბა, ჩემო მეგობრებო, ახალო შაძენილო ხალხო. გაუმარჯოი ჩვენ ნუგზარას და გრეტაი გაუმარ! ჯო! ჯო, ჯოს, რითი ვერ იცავ ჯო, გაუმარ! ჯო! ამაი ხო რა გავაკეთე ესე რა, აბა ერთხელ კიდე, ნუგზარა და გრეტაი გაუმარ! კალის ღიმილი ცხოვრება გიდიდებილია თუ არა გეიფი სიცოცხლეს აბა რა ღიმილია. ლუიდის და დუდუკის ბახუსი ზეცამდე ამიღვა. კარგა მიხარ! სიმდიდრე ადრე და კაცობა მე ყველგან გამიღვა. აბა ყველა ერთად ჯირში და ხიში და წამიყვანე. არ მიყვარს არ გადაუხდო გრეტა, მაიწოდე. დედა შენი არ მოსულა? აი მამა, თოვლშთან არ ხო იცი რა უყვარს ერთი თეჯონა. რო არ უყვარს, იმიტომაც მოუწია მარტო კაი შენი გახდა. ის დღემში არსად არ დამდევდა ეგა. მამის მინებად. აი ეს ქალი ვინ არის? რომელი ქალი? აი ჩემ წირუზის. აა ეგ დედაჩემის გერლფრენდია. კაცო რო ქალი მეგეწონება და ცოლი დაგასწრებს დაკერვა. შენი გასწორება ხო არ იქნება მამა? ნაცვალო მამა შენ. სადაც იყო სიყვარული, იქ წავიდე, ერთგულები, ერთგულები, ხო გავიდე. უიმე გოგი, ეს რამა მივიდა ბიჭო? ნეტავი ვინ უნდა იყოს ამ შუაღამისასა? ეხლა თუ ვინმე სამკითხაოდ მოვიდა აქა, სულ ცოცხით უნდა გავაგდო. მობრძანდით. უიმე გოგი, მამიკვდეს თავი. რა დღეში არ?